Um cômodo incômodo, sujo como dragão de cômodo, úmido, eu, homem da casa aos 6 anos, mofo no canto, todo TV engodo, pronto pro lodo, tímido, porra, somos გრძელდება ბიბინი. Olhos são eletrodos, sério, ბიბინა GDS-ზე. Num cemitério, sonhos, leis, planos, troco de jogo, vendo რა გადაცემა გვაქვს? ვინც ეხა გადმორთეთ, მერე გადაახვიეთ და თავიდან ნახეთ. თავიდან ნახეთ და სანამ ოღონდ მერე გადაახვიეთ. ეხლა ჩვენთან სტუმრები არიან. ძალიან მივესალმოთ. საინტერესო სტუმრები. ანანო მჟავია და მოკლეკავების მბრძანებელი და ჩიკოპატო. Pronto aceitamos nosso sorriso sereno. Hoje é o veneno pra quem trouxe tanto ódio pra onde deitamos. აბა. როგორ ხარ? კარგად. კარგად. თქვენ როგორ ხართ? რა ვიცი. არა გვიშავს. ეს ნინია გაიცანით. ჩვენ ვიცი, დაიმალინი რა მოკლეკაბა აცურა არ გამოვიდა სახით. სტუმრებს თავაზობს ხოლმე კი, ჩაის ყავას. ჩაიყავა, რომელიც ერთი ვერ დამასწრა ვერა. ჩაის და მაგიტო. ხო და დასწრებაზე როა ყველაფერი ხო კი, იცი? ეს ცხოვრება დასწრება. ჩაი, ყავა, რამე აი ხა ალკოჰოლური. შეგიძლია დაასწრო და მოგვიტანო. რა. ჩაი, ყავა, რამე მე არა, ალკოჰოლური. მაგრამ ანანოს თუ უნდა. არა, არა, მართლა არ მინდა. მადლობა. არც არა? ჩაი, არც ყავა, რომ მე არც თვითონ გავიკეთებ იქ რამე ალკოჰოლური, არა? მეორე ადგილზე გახვედით ორ ვარსკვლავში. და არ ვიცი, მოგვიყევით, აბა, ანუ რაღაცა. მოსალოცი თემაა თუ და უნდა და გული კი, როგორ არა, მოსალოცი. ილოცავთ. იმიტომ რომ ხო, ფინალში ფინალი- გადავედით, ფინალი მაგარია, ხო, მაგრამ აი რახან პირველზე ვერ გახვედით თუ რაღაცა ბოლომდე ესე ვერ მოგიგო. ხო და ვიღაცებს კითხვა გაუჩნდათ, რომ რატომ აი და მაინც მეორე ადგილოსნები მოიწვიეთ და არა პირველი. ის პირველზე გავიდა და კიდე ის მოგვეწია. ხო, 20,000 მოიგეთ. კი. 20,000, ანუ თითოს 10,000. იქ არა, დღეგე გაჩეს. რაღაცა მთლიანად და შეთანხმდებით რა. იქ რაღაც დღეგე ნაწილი არ რაღაცა დარჩება არა. და სადღაც 12 დოლარამდე გამოდის. საბოლოო ჯამში. ეხლა მაგ ფულით რა უნდა იყიდო? გრძელკლავიანი ზმანები. როლინგები დავარიგო. თბილისში. ნი, მოდი დაჯექი აქ რა. ესე იგი დაჩი იზრუნებს ამ ფულით გოგოების შაცემულობაზე. აჰა, გოგოებს. კი, გოგოებს. რა გიგო რა ეს მოკლეკაბის როტაცია რა გოგო. რა შვები, რა მიშვები, რა ყატურო. აი ეხა პროსტა არ მინდა ამას უყურე, ეხა ხალხი დაინახა რა ჭიშე გოგო. არა ესე კარგია რაღაც რო ჩხუ. აა მოდი ახლა დავადგინოთ სიმართლე, მოდი რომ როგორ სიგრძეს გულისხმობდა დაჩი. რომ შენერად გამოიყურება. მადლობა დაჩი. პროსტა ჟურნალისტები ხო იცი რა. იქიდან ის მოაკელი, იქიდან ის მიაბი, იქიდან და იუმორისტი გამოდის საძმო. სხვა რაღაც. ჩვენ რო არა, დაგვრჩა იუმორისტთა საძმო. აი რომელი საძმო? საძმო ერთი ამ მანამდე კიდევ უარეს, ნუ დავალებთ თავი, მაგრამ არა, მაგრამ მართლა ეს კაბა. ხო და თავიდან კაცო ვიფიქრეთ რომ რაღაცები, ხო ხვდები ხა როგორი გადაცემა არის ხა. აქ სერიოზულზე ნაკლებად ვლაპარაკობთ ხოლმე, კი ვიწევს ლაპარაკი მაინც ხუმრობთ ხოლმე რა და შენთან არა გვაქვს ხუმრობები ხა. შენ შეყვარებულ სიძე დღეში მოკლეკაბის გულს უზაგდებ და ჩვენ რაღაცა კითხვად არა იარაღი ხორ ძმო. ინი თუ არ ხო და ჟავიასა კიდე კარგი რაღაცები სათქმელი შენ. არა იყოს გადავიფიქრე. ხო და თუ კაბა მცმია ოდესმე მოკლე კაბა, ჩემ სხეულს არ გაკარებია. თუ ეცოს უგრძელები. უშნო ეკა ძალიან ისეთი მოწესრიგებული და ოჯახის გოგო იყოს რა. მოკლედ, ერთ დღეში ყველა როგორ ალაპარაკე. აბა. ეგ ყველა ვერ აკეთებს მაგას. შენ კი არა, ჟურნალისტმა შეძლო ესე და. ხო, სათაურმა გააკეთა ყველაფერი. სათაური. ანუ ერთი რჩევა გაითვალისწინე ჩემგან, თუ შეიძლება. როცა ჟურნალისტს რამე ინტერვიუს მიცემ ნებისმიერს, უნდა უთხრა, რომ როცა დაწერ გამომიგზავნე მეილზე. არა, ვაფშე აღარ მიცემ. ან ეგ უნდა მეთქვა, ან მერე. ხო და თან თუ იზავ, ესე უნდა უთხრა, რომ სათაური რაღაც გაქვს მოფიქრებული, ისიც მითხარი. ხო. მომწონს მოკლე კაბა, დაჟე ჯობია გრძელ კაბას უბრალოდ. სხვანაირად იყო იქ ნათქვამი, მაგრამ არა უშავს რამ. არა, არაფერი არა უშავს, რაც რა მოხდა. ვინც ამ გადაცემას ნახავს ახლა მიხვდები, რა მე რო წავიკითხე არც დავიჯერე ახლა, მივხვდი რომ რაღაცა ხრიკი იყო. აუ, ვინც მიცნობს, ყველა მიცის როგორიც ვარ და ახლა გაეცინებოდათ. ამ სათაურზე. არა, ჩვენც გაგვეცინა. ჩვენც გეცინება. რამე ოქრო შუალედი უნდა დავიჭიროთ რა მოკლეს და გრძელ აი, სადღაც აი აქამდე. ორ ვარსკვლავზე მაინტერესებს რა. ანუ 20,000 მოიგეთ. SMS-ების ფული მაინც ამოაგდეთ? SMS-ების ფული გვაიცავ ვაგდეთ. კაი ბიზნესი არ რჩება რამე თუ ბიჭო ხო რა, არ ვჩივით რა. და ისიც კაია, არ არის. 20,000 მოიგეთ, 20 ლარი ხო არა გაქვს. რამე ლარები ხო არა. ორი წუთის უკან რო თქვა. ეგ მაგარი. თან დღეს გვაქვს ესეთ თემა, ფულზე ვსაუბრობთ რა, ანუ იმაზე, რასაც ზოგადად ქართველები არ ვსაუბრობთ, დღეს ჩვენ ვსაუბრობთ განაცემის, ეს გარკვეული რევოლუციაა ეხა ეს. ფულზე არ საუბრობ. ყველა ფულზე ლაპარაკობს და ეხა პირველად საუბრობთ ფულზე, კი? რა ვიცი. დაიწყეს უკვე ალაპარაკი. თქვენ სად არ ვიცი, ხალხი არ გავსულ არ გარეთ რამდენი ხარ, რაც ეს წვიმები არის. კარგი, არა, რას ლაპარაკობდით ფულზე? ანუ აი ფული, ზოგადად ფული რაში გამოგვადგება, როგორ ხარჯავთ, როგორ უდგებით, მიდგომა როგორი გვაქვს. ხო არ გეგია ბევრჯერ ფულის დედაც მთავარია კაცობა? კი. ფულის დედაც მთავარია გაგება. ეგეც გამიგია. რანაირად ვაგინებთ მე ამ ფულს და საბოლოო ჯამში ვინ დარჩა ნაგინები? აი ბოლო ქართული ვიღაცამ ეწერა, იმიტომ ქართული ის როგორ იქნებოდა, იცი? რობი ჰუთი როგორ იქნებოდა, იცი? დიდრებს არ თვევს და არავისაც არ აძლევს. ანანოზე მინდა ვილაპარაკო, ესეთი ულამაზესი მჟავია გვყავს სტუმრად და მარტო ჩემით რომ არ განისაზღვრა. მჟავიები. ყურადღება გავამახვილე მოკლედ. კარგია რომ ღმერთმა ესე სწორად გადაანაწილა რა სილამაზე და ნიჭი მისცა ანანო მჟავიას და შენ სიცოცხლე. და იდაყვებით მაგარია. აი ულამაზესი იდაყვები. რაგბის ამბავში რა ხდება? რაგბის ამბავში ფინალი მაქვს სათამაშო სხვათა შორის. იმ ფინალს აუცილებლად მოვიგებ, გავიმარჯვებ. პირდებით. აი ამ სხვათა შორის მესამე. ესე ვამბობდით ჩვენ ორმარს. არა. ორჯერ ზედიზედ ჩემპიონი ვარ, კლუბი ლელო, სადაც ვთამაშობ და ეხა მესამედ ხვდები ჩემპიონი. დიდი იმედი მაქვს და რა ვიცი, ბიჭები შრომობთ მაგის. დამატებები. კი. საერთოდ ანუ რა ამას რატო არ აშუქებენ ესე? კაბაზე რო ატეხეს ერთი ამბავი. სხვათა შორის ეკითხვა გაუჩნდა. რომ ესე იგიო, რაღაცა სისულელე ვთქვიო, ნუ ანუ ისე ვთქვი, ზოგადად ისე თქვა, რაც ისე დაიწერა, რაც არ თქვა, არ ვთქვავს, ნუ ეს ისე ცხადია, აზრი იყო შეცვლილი კი, მაგრამ ესეთი სისულელებით ინტერესდებიანო ხალხიო და ესე ხო ეს გაუკვირდა და რაღაცა ღირებულს და ფასეულს რომ ვაკეთებო, რატო არ აქვთო რეაქციაო ამაზე? დაჩი როგორ არის, ეგ თავიდან გიკვირს რა პირველი მერე იჩვევი. ესე იჩვევი რომ გიკვირს რომ პირიქით კარგად რო წერია, მართლა გიკვირს ოღონდ ეხა ცოტა რაღაც სხვათა შორის მე მიკვირდა ბოლოს რაღაცებს რო კითხულობდი ხოლმე რაღაცა კარგად წერია. ხო, მე მგონდა შემოვა ეგეც. ყოფილ ვარ და არ მწოდნია. ხო. ამიტომ ეგრე ხდება რა, არა? ანუ ასე რომ ჟურნალისტებს კარგი შეიძლება შენ რაღაც გააბრაზე ის ჟურნალისტი და არა, ნუ შეიძლება ეგრევე არ უპასუხე, ორი ზარი დაჭირდა? ეგ არის, გამოვიდა. ორჯერ დაგირდა. აა, всё, აბა კიდე კარგად გამოსულ ხარ. მოძველი. ჩემზე ერთხელ რაც სტატია ეწერა, იცი როგორი სათაურით? აბა. სცემს თუ არა ფაქო თავის ცოლს. მერე ფაქო. სცემდა თუ არა რა. აი ესე კითხვა დაგისვეს სცემ თუ არა, შენ უპასუხე არა და მერე კითხვა იყო როგორც სათაური. საერთოდ არ ყოფილა ცემაზე ლაპარაკი. რანაირია კი ცემ თუ არა, ვიცი ცემ ჟურნალისტებს უფრო ვცემ, რომ უთხრა მაგ დროს. და ესე და მაგრამ თავარია იმათაც ანუ კომერციულად ეგრე უდგებიან, რომ აი რითი გაყიდა. ხო, იცი. თან არ უნდა გააბრაზო, მიხვდი რომ ეხა რო გვისმენენ შეიძლება ძალიან გაბრაზდნენ და მერე რაღაცა მოიგონ. არა, ძალიან გვიყვარს. თქვენ რო არ იყოთ, არ ვიცი რა გვეშველება და მოკლედ ძალიან გვიყვარს ხარ მოკითხვებით, აი ზოგადად აქ მოდით კაცო დაგპატიებ ჩვენთან სტუმრად, ჩვენ მოვალ რაც გინდათ მოკლედ. მაგრამ მაინდა-მაინც იცი რა არის, თუ მართლა მოკლე კაბის რაღაცა პრობლემები არის, შეგიძლია რა ქნა იცი რა ჩააცვა ის მოკლე კაბა, მაგრამ დანარჩენებს დათხარო თვალები. დანარჩენთან სოფლიო დათხარო თვალები. და მე ძალიან საკაიფოდ. რაღაცნაირად გოგო. შეიძლება გაგო. ყველაზე სასაცილო იყო ლიკა რომ მოვიდა, ანუ პირველ ფინალზე მოვიდა. ჩემ მეორე ნახევარი ესე ვთქვათ, მოკლე კაბით სპეციალურად თუ რა ვიცი, არ ვიცი, მოვიდა და ნუ ეხა ყველა ვიცი. არა, ნუ სულ ეგრე იცვამს და მე პრობლემა არ მაქვს. კიდე ერთხელ მინდა ხაზი მოსული იყო ეს სტატია რომ დაიდო. უკვე მოსული იყო. ხო, და ანუ ყველა ეხა მეგობრები ვინც იციან როგორი ვარ და ასე შემდეგ ყველა იცინოდა დამცინოდა ხუმრობდნენ რომ აბა მოკლე კაბას ვერ გაუბედავს აბა რაღაც და ეს გავიდა და წავიდა და წავიდა აღარ შერდება და აღარ გაჩერდება ცოტა ხანი კიდე რამე საინტერესოს ცოტა აი ეხა რამე ახალი ინტრიგა მოვა ვაფშე მაგაში რო ჩაერთო მაგ ბიზნესში ეგრე კარგად თუ ეხა რამე სხვა რო თქვა მაგალითად ვერ გამიბედავს ჩემი შეყვარებული კოცნას ან რამე აუ, თქვი რა, ჩემი შეყვარებული კოცნას ვერ გამიბედავს. აი, რა პრომოში ჩავ. ამასაც ჩავ. მართლა გეუბნები. არა, მე ეხა დავდგა. როგორც მაგობაში გაშინებული ვარ. არა, მართლა. თუ და თან ამასაც ჩავსვათ, რომ გავთ რა. ანუ ეხლა თქვენ რომ ჩემი შეყვარებული ვერ გამიბერავს კოცლას. გეხვეწები რა. ეხლა ხო უკვე თქვი და ეხლა უკეთესად თქვი, თორე აი იმას ჩასვავე. მანამდე ხო. არა, ეხლა ძალით არ ჩავ იმერ ხო ისეთი ჟურნალისტი არა ვარ. პროსტა ერთად თუ შევთანხმდებით გავაკეთებთ. მასალა გააქვთ ხო მაგას ვიცი. ხო, ანუ ეხლა რომ დამჭირდეს მომენტს. ეხლა დავითანხმოთ რომ ჩავსვათ. მაგრამ ისი არ ჩავსვათ რომ მარტო ეს დეტალი ჩავსვათ. არა, მაგას გეუბნები, ეხლა ამ ლაპარაკსაც ჩავსვათ რომ მოდი დავდგათ პრომო. ესე ჩავსვით. ანა მარგველაშვილმა ჭიქა გატეხა აქ. ეგრე ჩავსვით. და ვამბობდით რა, ანონსში ვამბობდით რომ მოდი ანონსში ეგეც ჩავდა რომ მოდი დავდგათ. აჰა, ესე იგი პრომო დავდგა? სულ რა? ხო, დავდგათ პრომო. ეხლა შენ კამერაში გაიხედა თქვი რომ სერიოზულ სახე ჩემი შეყვარებული კოცლას ვერ გამიბედავს. სასახელს დაიჯერებ მართლა ეხლა მაგას. მაგას ხო, ამას აღარ დაიჯერებ. ჩემი შეყვარებული კოცნას ვერ გამიბედავს. და შენი სახე. ეხლა სხვა. რაღაცა. რომელ კამერაშია, მამ? აი ამ კამერაში. ჩემი შეყვარებული კოცნას ვერ გამიბედავს. კაი გამოვიდა. ჩვენი სახე. თქვა რა და? და ვერც რაღაცას კიდე, აი ვერც. ხო, კიდე. და ვერც ჩახუტებას. ჩემი შეყვარებული კოცნას და ჩახუტებას ვერ მაკადრებს. ვერ მაკადრებს. всё, დავაი. კიდე ვითამაშოთ რამე? ხო. აი ისე დღეს რაღაც ისეთი ძალიან ლაითი თამაში შემოგთავაზეთ. რამე კაბასთან დაკავშირებით გამაკეთებინეთ რა. აუცილებლად. დამოკეთ ჯიმი ფელონს მივბაძეთ. აჰა. და ესეთი თამაში აქვს ხოლმე ჯიმი ფელონს თავის სტუმრებთან, რომელსაც აი უკვე სხვადასხვა ცალკე პროექტად აქცია ეს. ხო. რომელიც საქართველოში ვილაპარაკეთ მე და გვინდა რომ საქართველოში გავაკეთებინა მსგავსი პროექტი, მაგრამ ვერ გავაკეთებთ, იმიტომ რომ ადგილობრივი შოუ ბიზნესი არაფერს არ აკეთებს. არა, შენ ხარ, ხო? მოკლედ, თამაში ქვია ლიპსინკი. ანუ სინქრონულად უნდა ავაყოლოთ პირი სიმღერას. სიმღერას, რომელიც გაცდა და რაც შეიძლება მანერულად უნდა გამოხატოთ ის სიმღერა. ვინ დაიწყებს? მე როგორც მითხრას, მე მგონი მე ვიწყებ ამ ყველაფერს. შენ უფრო შეხედავთ, მიხვდებით დაახლოებით როგორც იქნება. მერე არის გადანაწილებული თქვენს და ბოლოს თემურიკო ბჟავია დაასრულებს ამ ყველაფერს სასწაული სიმღერით, დანარჩენს ყველაფერს ვიხილავთ. სასწაული სიმღერით. არა, ბოლოს დაჩიმ ხო არ დაასრულოს სასწაული სიმღერით. კი ბატონო, დაჩი და. კარგი. დაჩი სასწაული. всё, ეგ არის. უკვე წარმოვიდგენია დაახლოებით რას ვერი. მე დავამთავრებ. მოკლედ წავიდეთ. I'm a scat man. I'm a scat man. ოჩა. არ არის ადვილი რა. არ არის ადვილი. რაღაცები არ არის. მე ყოშაღი ვარ? კი. რა შემდგა ვინ არის შემდეგი? მე ვარ შემდეგი. მიფარე რა მე. ჩემო. მიფარე რა მე მაგა. ანანოს უსაყვარლესი სიმღერით. ესე იგი ეს არის რომელიც ყველაზე მეტად გამოვყავარ წყობიდან და ეხლა უნდა გადავაბიჯო ჩემს სხვათა შორის სულ მეუბნებოდა რომ ეს სიმღერა შევასრულოთო გეხვეწებიო რა უნდოდა. სხვათა შორის ჯავიების უსაყვარლესი სიმღერაა. ყველა ჯავიას უყვარს ეს სიმღერა. Маятник летает, и часы считают. Может быть, мгновенье, может быть, века. Не кукуй, кукушка, не буди подружку. Пусть в моей ладони сладко спит ее рука. Спит луна в окошке, тихо дремлет кошка. Как назвать все это, не найду я слов. Только знаю точно, что за эту ночку все свои былые ночи я отдать готов. Киса, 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 ты моя Лариса, мягкая, пушистая девочка моя. Киса, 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 Спи, моя Лариса, и с тобою рядом отдохну я, и с тобою рядом отдохну я. ბრავო! ბრავო! აბა მოვიდა ეხლა თემური. გავიების ჯერი არის მოკლედ. ანუ იყო საუკეთესო მინოთქვა. ოპა. მოვიდა ჩემი ჯერი. ახოს მოეფერი რა. ეს. მახინჯი მოდი ჩვენ მაინც ადამიანი რო სიმართლეს მღერი სხვანაირად. მოდი. დაჩის მინდა ადგილი დაუთმო. დაჩის უნდა დაუთმო, სხვანაირად არ გამოვა. ნინი, მოდი დამეხმარე და. ბიჭი, აგე. მოდი. მოდლე გაბა და მოდლე გაბა. მოდლე გაბა და ალისფერი. როცა მოდლე გაბას ვხედავ, მავიცდება ყველაფერი, მავიცდება ყველაფერი. ვაი, ვაი, ვაი. როცა მოდლე გაბას ვხედავ, მავიცდება ყველაფერი, მავიცდება ყველაფერი. შენც ხომ იცი რომ გიხდება მოდლე გაბა და ალისფერი. ქუჩაში რომ წინ გამივლი, მავიწყდება ყველაფერი, მავიწყდება ყველაფერი. ვაი, ვაი, ვაი. ქუჩაში რომ წინ გამივლი, მავიწყდება ყველაფერი, მავიწყდება ყველაფერი. მოკეთ, ძვირფასად აბატონებო და ბატონებო, ჩვენი დროებით გემშვიდობებით, ჩვენი სტუმრები იყვნენ ანანო და დაჩი, დიდი მადლობა. ბრავო.